შაბათს ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიხსენეს 11 სექტემბრის ტერაქტი, რომელსაც 3000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. პრეზიდენტი ჯო ბაიდენი თავდასხმის ადგილას მივიდა. მას ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისიც ახლდა. მათ პენტაგონში ტერაქტის დროს დაღუპულთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს. ბაიდენი ასევე დაესწრო მემორიალურ ღონისძიებებს პენსილვანიაში და ნიუ-იორკში, სადაც მას ყოფილი პრეზიდენტები ბილ კლინტონი და ბარაკ ობამაც შეუერთდნენ. ყოფილი პრეზიდენტი ჯორჯ ბუში, რომელიც ტერაქტის დროს პრეზიდენტის თანამდებობას იკავებდა, პენსილვანიაში ყოფნისას სიტყვით გამოვიდა. In the weeks and months following the 9/11, 11 სექტემბრის ტერაქტების შემდეგ მე ვამაყობდი, რომ ვუძღვებოდი საოცარ გამძლე და გაერთიანებულ ერს. ახლა კი თითქოს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში შემოვიდა მავნე ძალა, რომელიც ყველა უთანხმოებას დაპირისპირებად აქცევს. ეს დაპირისპირება კი კულტურათა შეჯახებას იწვევს. ახლა ჩვენი პოლიტიკის დიდი ნაწილი ბრაზის, შიშისა და წყენის გამოძახილია. ეს კი არასასურველია ჩვენი და ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი ვირჯინიაში ნატოსა და შეერთებული შტატების შტაბინაში გარდაცვლილთა ხსოვნისადმი მიძღვნილ ღონისძიებას დაესწრო. გარდაცვლილთა ხსოვნას პატივი მიაგო ანგელა მერკელმაც. Wir haben jetzt kennen müssen, dass unda gavitavisot, rom shesezloa garkveul tsila davamartsxat terrorizmi, romelis mimartulia chveni usaptkhobis zinaaqdet. Tumtsa amdro is vis germanis ver miwaqtset bombe dasakhomisas. Dit britanichi ki Windsoris sasakhleshi, gardatsvlileps tsutieri dumilit pativi miaqes da Amerikis shertebuli shtatebis himni sheasvules.